ამწუთებში კოალიცია ქართული ოცნების პრესპიკერი მაია ფანჯიკიძე ბრიფინგს მართავს და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. და მოსახლეობას. მონიტორინგი განხორციელდება ყოველდღიური, კომუნიკაცია მოსახლეობასთან იქნება ყოველდღიური და მოსახლეობას, რომელმაც იცის ყველაზე უკეთ რა ზარალი მიადგა, თუ კი არ ექნება მიღებული შესაბამისი კომპენსაცია, მათ საშუალება ექნებათ მიაკითხონ ამ ჯგუფს და მიაკითხონ ჩვენს შტაბებს აღნიშნულ რეგიონებში. მე ხაზს ვუსვამ, რომ ეს არ ეხება მხოლოდ კახეთს, ასევე ლაპარაკია სამცხე-ჯავახეთზე და მცხეთა-მთიანეთზე, იმიტომ რომ დაზარალებული სოფლები ამ რეგიონებშიც არის. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობა გამოიცნეს აქტივობას, თუ კი ნახავს, რომ მისი უფლებები ირღვევა, იგი არღებულობს ისეთი სახის კომპენსაციას, რომელიც მას ეკუთვნის და მოგვაწვდენს ხმას, რაც ძალიან იოლი იქნება, იმიტომ რომ არსებობს ეს ჯგუფი და მასში შედიან ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატები. და ამ თემის გარდა უნდა ჩაგიკითხოთ კიდე ერთ თემაზე, რომელსაც აქვეყნებს ინტერპრესი. ეს არის აირაის კვლევები, ზოგადად კვლევებთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია მუდმივად ცნობილია, მაგრამ ამ კვლევებს გეტყვით, ეს არის ნაცმოძრაობას ფასუჭეთ 51%, ქართულოცნებას 24%, ქრისტიან დემოკრატებს 7%. იწვევს თუ არა ეს კვლევები ნდობას თქვენში და თუ არ იწვევს რატომ და ზოგადად თქვენი მონაცემები როგორია, თქვენი კვლევები როგორც ვიცით გაქვთ ასევე შეჭრა. ეს არის ძალიან საინტერესო თემა. მე გირჩევდით, რომ ეს თემა გადაგვედო ორ შაბათისთვის ჩვეულებრივ ტრადიციულ ბრიფინგზე. ეს მე გავაკეთე სპეციალური განცხადება. მე ვფიქრობ, ეს განცხადება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ მოდით ვილაპარაკოთ ამ თემაზე. თუ ამ თემაზე გაგკითხვები, სიამოვნებით გიპასუხებ. მე ძალიან კაფიოც ხი, მე მგონი, მე არც იმ თემას ვერჩი რამეს და არც სხვა თემას, მაგრამ ყველაფერი რაც არის სხვა და არ ეხება ამ საკითხს, ხო გადავიტანოთ ორ შაბათისთვის. ქალბატონო მაია, საჭიროების შემთხვევაში თუ გადარიცხავს კვლავით ნევენიშვილი გარკვეულ თანხასზე, ანუ ბიუჯეტში, რა თქმა უნდა, ანუ საზოგადო ფონდებში თუნდაც შექმნილ სპეციალურად დაზარალებულთა დასახმარებლად, რა თქმა უნდა. დიდი ნაივანიშვილმა აღნიშნა თავის პირველ განცხადებაში, რომ იგი მზადაა დაფაროს და ანაზღაუროს მთელი ზარალი. ამ ეტაპზე ეს არის 80 მილიონი ლარი, რომელიც სრულიად კანონიერი გზით, მიუხედავად იმისა, რომ იჯარიმა იყო უკანონო, გადაირიცხა ბიუჯეტში. ეს თანხა უფრო ზუსტად შეადგენს 79.683 მილიონს. ეს 80 მილიონი უნდა მოხმარდეს დაზარალებულებს, იმიტომ რომ ეს არის დაუგეგმავი თანხა ბიუჯეტისთვის და შესაბამისად ბიუჯეტს აქვს ახლა იმისი საშუალება, რომ ანაზღაუროს მთელი ზარალი და კომპენსაცია გაუკეთოს მოსახლეობას. თუ ეს არ იქნება საკმარისი, დამეწმუნეთ, ბიძინა ივანიშვილი იპოვის გზას, როგორ დაეხმაროს მოსახლეობას. ამაზე ლაპარაკი ჯერჯერობით ნაადრევია. ჯერჯერობით მთავარია ეს თანხა მივიდეს მოსახლეობამდე და მოსახლეობამ იცოდეს, რომ კომპენსაციის გაცემა შეიძლება დღესვე, შეიძლება ხვალვე, შეიძლება ის ვადების გადაწევისთვის, რომ ბიუჯეტში არ არის ფული. ეს ფული არის და მოსახლეობამ უნდა მოითხოვოს ის, რაც მას ეკუთვნის. ეს არის გადარიცხვის ფურცლები. გთხოვთ, ერწმუნოთ ამ გადარიცხვის ფურცლებს და მე ვთხოვ კამერებს, რომ დააფიქსირონ ეს ფურცლები. ყველა სხვა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ფული არ არის თუ რაღაცა სხვა ხდება, არის არასწორი. ეს არის გადარიცხვის ფურცლები, რომლებიც ამას ადასტურებს. ამიტომ გთხოვთ, რომ ესეც გადაიღოთ. ბატონო, ფული მე უნდა შემილია ასლის მიხსა. ეკატერინე და საინფორმაციო სააგენტო ივერონი გუნში ფინანსთა მინისტრის მოადგილე მისაუბრა, რომ პირველი 10 მილიონი, რომელიც გადარიცხა, ბიუჯეტში არ წასულა. ხო არ იცით ამ ეს თანხა სადაიკა? ბიუჯეტში არ წასულა, რას ნიშნავს? ხო, მან ასე ახსენა, რომ ეს თანხა ბიუჯეტში არ ჩარიცხულა. 10 მილიონი. მე დანარჩენი. ერთი არის უფრო ადრე განხორციელებული, მეორე შემდეგ. ეს ორი ფურცელი არის იმის დასტური, რომ ეს ფული არის დარიცხული, საწავი და შემდეგ ეს ფული მე არ ვიცი, ეს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ უნდა განმარტოს, მაგრამ საქართველოს მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ ბიძინა ივანიშვილმა ეს ყო პირდაპირ ჩართვა ქართული ოცნებიდან, სადაც მაია ფანჯიკიძე ბრიფინგს მართავს.